Ეთერში ახალი 6:25-ში მიმდინარე მოვლენები თავდასხმა ბარნზე ტულუზაში შეიარაღებული მამაკაცი, რომელიც თავს ალ-ქაიდას წევრს უწოდებს, ბარნში შეიჭრა და 4 ადამიანი მძევლად დაიყვანა, თუმცა მოგვიანებით ერთ-ერთი მათგანი გაათავისუფლა. მძევალთა შორისაა ბარნჩის დირექტორის თავდასხმის მოტივზე ფრანგულ მედიაში სხვადასხვა ვერსია ვრცელდება. ერთის თანახმად, ბოროტმოქმედი სპეცრაზმის იმ წარმომადგენლებთან ითხოვს შეხვედრას, რომლებიც 2 თვის წინ ტულუზაში ტერორისტ მოჰამე მერას წინააღმდეგ სპეცოპერაციაში მონაწილეობდნენ. მეორე ვერსიით კი ადგილს ის დაძარცვის მცდელობას, ბანკის ტერიტორია ამ დრომდე სამართალდამცველების ალყაშია. პოლიცია ცდილობს დაადრინოს თავდამსხმელის კავშირი ალ-ქაიდასთან. ოფიციალური ლონდონი ევრო 2012-ის მეოთხე ფინალს ბოიკოტს უცხადებს. დიდი ბრიტანეთის მთავრობის წევრები კვირას კიევში ინგლისისა და იტალიის ეროვნული ნაკრებების მატჩს არ დაესწრებიან. პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაციის ოფიციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ გადაწყვეტილება უკრაინაში შერჩევითი მართლმსაჯულებისა და კანონის უზენაესობის უგულვებელ ყოფას უკავშირდება. შეთანხმება მიღწეულია საბერძნეთში საპარლამენტო კოალიცია ახალ მთავრობას ჩამოაყალიბებს. ხანგრძლივი მოლაპარაკებების შემდეგ ახალი დემოკრატები, პასუკი და მემარცხენე დემოკრატიული პარტია საერთო პოზიციებზე შეჯერდნენ. 223-დღიანი სამთავრობო კრიზისი დასასრულს უახლოვდება. კონსტიტუციის მიხედვით გამარჯვებული პარტიის ლიდერი ანტონი სამარასი საბერძნეთის პრეზიდენტს ახალი მთავრობის შემადგენლობას წარუდგენს. საბერძნეთს მთავრობა ჰყავს, ეს იქნება ძლიერი ხელისუფლება, რომელიც საჭიროების მიხედვით ყველაფერს გააკეთებს. ახალი დემოკრატები, მემარცხენე დემოკრატები და ჩვენი პარტია ვიღებთ პასუხისმგებლობას და კრიზისის დასაძლევად მუშაობას ვიწყებთ. ჩვენ ვაცნობიერებთ, როგორ უნდა მოახერხოთ ამოცანის გადაწყვეტა. სანამ კოალიცია მთავრობის ჩამოყალიბება ზეიმობს, ათენში ათასობით ადამიანი პურის უფასოდ მისაღებად გრძელ რიგებში დგას. ეკონომიკურად შეჭირებული და უმუშევარი მოსახლეობის დასახმარებლად გაერთიანებული ფერმერები ხალხს პურს უსასყიდლოდ ურიგებენ. კრიზისის გამო საბერძნეთში მოსახლეობის თითქმის 23% უმუშევარია, 20% კი სიღარიბეში ცხოვრობს. ეს ადამიანები წლების განმავლობაში ჩვენი კლიენტები იყვნენ. ახლა მათ პურის ყიდვა აღარ შეუძლიათ. ამიტომ სოლიდარობას ვუცხადებთ და დახმარებას ვთავაზობთ. ეს ძალიან კარგი მაგალითია, თუ როგორ უნდა დაეხმაროს ხალხი ერთმანეთს. სამხრეთ კორეაში ტარსის მძღოლები დაიფიცნენ. ისინი საწოლზე მაღალ ფასებს აპროტესტებენ. სეულის ქუჩებში მასშტაბურ საპროტესტო მსვლელობას 30000-ზე მეტი მძღოლი შეუერთდა. დემონსტრანტების თქმით, საწოლის ბაზარზე მონოპოლია ბოლო 4 წლის განმავლობაში ფასების 50%-ით ზრდა გამოიწვია. ტარსისტები უკმაყოფილოები არიან თავიანთი სტატუსითაც, მათი თქმით იმის გამო, რომ ტარსი საზოგადოებრივი ტრანსპორტის კატეგორიაში არ შედის. ავტობუსის მძღოლებს მათზე მეტი პრივილეგია აქვთ. ქვეყნის მასშტაბით 22 მილიონი ტარსის მძღოლია გაფიცული.